მე მგონი უფლება მაქვს მე ჩემი ისა გავა ვისაც მინდა იმას გავუყო და ჩემ თვალწინ ერთად მივიდეს და შევიდეს მე დასამარტი რა მაქვს ელზა მე გითხარი გავაღოთ ერთად არაფერი არ მაქვს მე დასამარტი ყოფილან ზემოთაც ასულან სნაიპერები იმის დროს იფა რაღაცა ყოფილან მაგრამ არასოდეს არ ყოფილა ასეთი რაღაცა მე გითხარი არ ჩვენთან ერთად გავაღოთ შენი მისა პადვალი მისა გარაჟი მეტი არ გითხარი კი მინდა ეხლა გასაღები უკაცრავ უკაცრავ ეგ არ შეიძლება აი ხო გასაღებია ეგერ უნდა გია პარკში ყველა გასაღები ვისი გასაღებლებიც არ იქნებაო გატყდებაო ისო რატო უნდა გატყდეს ა მაგი ჩამის მე ანუ ვიღაც მოდიოდა და გამოგართავ გასაღები ამის მოდის ვიღაცა და ელოდებიან ეს ელოდებიან ისიც არ არის რატო მიისო ხო გატყდებაო იძახია და რატო უნდა გატყდეს ახლა საკეტი მაგ გაკეთებული ზედ და ვინგანოვიცის რღია უნდა დარჩეს დაუშვათ არა ვარ სახში რაიონში ვარ წასული ასე ზღვაგარეთ დავდივარ ხოლმე რა უფლება არა მაქვს რომ ჩემი გარაჟი დაცული იყოს და დაგეტენი მქონდეს თუ არა რემონტისთვის ჭირდებოდა გარაჟი რა შუა გარაჟის გასაღებები გარაჟის გასაღები რატო მიიღებთ კაცო რა უფლება გაქვთ გამოვაცოთ თუ არ უნდა მოცემა გასაღები ახლა დაგობთ თავის უმალია არა ხო უფლება აქვს თუ არა მარი რაღაცები ჯერ ერთი ტელევიზორიც კარგად არაჩვენებს მაინტერესებს გაიეტია იქ 1000 რამეებია და მაინტერესებს რა ხდება რა არა მაქვს უფლება ჭერ ახლა ვინ მოდის ხო არის რომ მითხრათ რა შეხვედრა ისურა დაუძახე და მიდი და ან წეღაროთ პარლამენტარები მოდიან იმას რა ჩვენი რაღაცა კარბოტონათია გამარჯობათ. გამარჯობათ. ინფოცხრიდან გაწუხებთ მე თქვენი ნომერი მომცეს და ვარკეთილის მეათე კვარტალში რა ღონისძიება იქნება გითხრათ. აა პრესისთვის არანაირი ღონისძიება არ არის ჩემო კარგო, ასე რომ შეგიძლიათ 7-დან დაისვენოთ. პრესის დასწრება არ შეიძლება? არა, პრესისთვის არ არის. და ზოგადად რა ღონისძიებაა რო გითხრათ? პრესისთვის არ არის ეს ღონისძიება. და ანუ არ დავესწრებით, მაგრამ რო გითხრათ რა ღონისძიებაა? არ არის პრესისთვის ღონისძიება და რატო უნდა გითხოს საყვარელო? არ არის პრესისთვის ეს ღონისძიება. აა, ანუ საჯარო პირი არ არის აქ იმენ. ბატონო? საჯარო პირი არ აღებულოს მონაწილეობას ამას. აქ პრესისთვის არ არის ეს ღონისძიება. კარგი, დიდი მადლობა. ეს არის პირადი სახის ღონისძიება. აი, ჩემო კარგო, კარგად იყავით. ეს დრო შეგიძლიათ ამილეკო. კარგად იყავით.